დღეს ოთხშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმე საღამოში რეიტინგების დროა. ამჯერად გადავწყვეტეთ მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი მოწყობილობების რეიტინგი წარმოგვედგინა. Electronul მოწყობილობებს ყოველდღიურად ცხოვრებაში აქტიურად ვიყენებ და შეიძლება ითქვას, რომ დღეს smartphone-ის გარეშე არსებობა უბრალოდ შეუძლებელია. Მსოფლიოს მასშტაბით smartphone-ების მფლობელთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ მსოფლიოს მასშტაბით სულ უფრო მეტ ადამიანს აქვს თანამედროვე მობილური ტელეფონი. Ასეთი მზარდი ტენდენციის მიუხედავად აღსანიშნავია, რომ მობილური მოწყობილობების ნამდვილი ბუმი 2000-იანი წლების დასაწყისიდან 2015 წლამდე პერიოდში იყო, ანუ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ბაზარზე Nokia დომინირებდა. Ამჟამად ბევრი რამ შეიცვალა და ახლა უკვე ბაზრის უდიდეს წილს Apple და Samsung-ი ინაწილებენ. თუმცა ისტორია უცვლელად რჩება და ფაქტია, რომ ისტორიაში ყველაზე გაყიდვადი და მოთხოვნადი მოწყობილობების შემოქმედიც სწორედ Nokia იყო. ახლა კი გთავაზოთ მსოფლიოს ყველაზე მოთხოვნადი მოწყობილობების რეიტინგს გაყიდული რაოდენობის მიხედვით. Როგორც თავად ხედავთ, რეიტინგის სათავეში არის Nokia, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას, რომ მობილური ტელეფონების ბაზარზე უბრალოდ აღარ ოპერირებს. პირველ ადგილზე არის Nokia 1100, რომელსაც საქართველოში ასე უწოდებდით. ეს არის იგივე Nokia, რაც ფანრიანი Nokia, ლეგენდარული სახელობის მქონე ტელეფონი, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე იაფფასიანი მობილური, რომელიც საერთოდ Nokia-ს თავისი არსებობის ისტორიაში უწარმოებია. ის ასევე იყო ერთ-ერთი ყველაზე განძლე და რაც ყველაზე მთავარია, მისი ელემენტი ძლებდა ზოგჯერ კვირაც კი, ამიტომაც მოხმარებლების დიდმა რაოდენობამ არჩევანი სწორედ მასზე შეაჩერა და მსოფლიოს მასშტაბით ეს ტელეფონი გაიყიდა 250 მილიონი ეგზემპლარი, რაც დღემდე რეკორდულ მაჩვენებლად რჩება. მეორე ადგილზე ვხედავთ iPhone 6 და iPhone 6 Plus. ეს იყო პირველი თაობა iPhone-ებისა, როცა Apple-მა წარმოადგინა ერთბაშად ორი iPhone-ი, ვისი ჩვენ რომ მაგის შემდეგ ყოველწლიურად ასე ხდება, მაგრამ ეს იყო პირველი თაობა და საინტერესო განსხვავება Nokia-სთან მიმართებით არის ის, რომ Nokia-ს აღმასრულებლები თავის დროზე ფიქრობდნენ, რომ ადამიანებს არ მოუნდებოდათ ტელეფონის პირობითად დღეში ორჯერ დატენვა და ამის გამო ბატარეის სხვანაირი ტექნოლოგია არჩეს, რომელიც რადიკალურად განსხვავებული იყო Apple-ის ტექნოლოგიისგან. ვიცი ჩვენ, რომ Apple-ს სხვანაირი ტიპის ბატარეები აქვს და ამის გამო Apple-ი და საერთოდ ასეთი ტიპის smartphone-ებზე და რეალურ smartphone-ებზე გადავიდა კაცობრიობა. მოკლედ 222 მილიონი ერთეული გაიყიდა iPhone 6-ისა და iPhone 6 Plus-ის ამერიკაში და ერთსაც გეტყვით ის, რომ ეს იყო პირველი iPhone-ი მომრგვალებული დიზაინით, პირველი iPhone-ი 64-ბიტიანი ჩიპით, პირველი iPhone-ი, რომელზეც Apple Pay იყო ხელმისაწვდომი და მოკლედ ძალიან ბევრ ამაში იყო ეს ტელეფონი პირველი iPhone-ების შემთხვევაში და განსაკუთრებული და უცნაურიც არ არის, რომ სწორედ მეორე ადგილს იკავებს ყველაზე გაყიდვადი მოწყობილობების რეიტინგში. მესამე ადგილზე მყოფი მოწყობილობა, ეს არის Sony-ს, ანუ იაპონური ტექნოლოგიური გიგანტის მიერ წარმოებული PlayStation 2, რომელიც ალბათ ბევრისათვის დღემდე სავარელ კონსოლად რჩება, რომელიც შესაძლოა ბევრისათვის ბავშვობასთანაც კარგად ასოცირდებოდეს. საერთო ჯამში მსოფლიოს მასშტაბით 155 მილიონი ეგზემპლარი გაიყიდა Sony PlayStation 2 და iPhone-ის გავსადაც იგი ბევრ ამაში იყო ნამდვილად პირველი. კერძოდ პირველად სწორედ PlayStation 2-ში გამოჩნდა ინტერნეტის შესაძლებელი კაბელი, აგრეთვე პირველად აქ გამოჩნდა DVD-ის წამკითხველი, თვითონ თამაშის წაკითხვა იყო შესაძლებელი, ასევე პირველი იყო PlayStation 2, რომელსაც ჰქონდა USB-ის მხარდაჭერა და აგრეთვე მყარი დისკიც, აქამდე საერთოდ სხვა ტექნოლოგიას იყენებდნენ თამაშების ჩასაწერად და სწორედ ამიტომაც ძველი თამაშები იყო მოცულობი ძალიან მცირე ზომის, გრაფიკულად განუვითარებელი, თუმცა რეალურად PlayStation 2-მა შეიძლება ითქვას, რომ 3D გრაფიკული თამაშების ეპოქა დაიწყო და დღეს თუ თამაშები ასეთი განვითარებულია, მას ყველაზე მეტად სწორედ PlayStation 2-ის გამო უნდა უმალოთ. ალბათ ხვდებით ტრენდს, რომ ყველა მოწყობილობა, რომელიც ამ რეიტინგში მოხვდა, იყო პირველი რაღაცა მიმართულებით, პირველი სხვადასხვა ტექნოლოგიებით. Nintendo-ც, შემდეგი მეოთხე ადგილოსანიც ესეთი იყო. ეს იყო პირველი ხელში დასაჭერი მოწყობილობა, სათამაშო კონსოლი, რომელსაც ჰქონდა ორი ეკრანი, ჰქონდა ჩაშენებული მიკროფონი და ამავდროულად ჰქონდა სტილუსიც. მოკლედ, ეს არის იაპონური გიგანტის Nintendo-ს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწყობილობა, რომელმაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეალურად კომპანია ერთ დროს ადრეულ 2000-იანებში 2004 წელს გამოვიდა ეს მოწყობილობა. ნუ რეალურად გადაარჩინა კიდევაც. თავის დროზე ეს პროდუქტი ტარგეტირებული იყო ზრდასრული ადამიანებისთვის, მაგრამ მალევე აღმოჩნდა, რომ მარტო ზრდასრულებს კი არ მოსწონთ, არამედ მოსწონთ აბსოლუტურად ყველას, ბავშვებით დაწყებული ისეთი გეიმერებითაც, რომლებიც რეალურად ძალიან დიდ დროს არატარებენ გეიმინგში, მაგრამ სწორედ ამ მოწყობილობამ Nintendo DS-მა შეაყვარა ვიდეო თამაშები არამხოლოდ ზრდასრულებს, არამედ ბავშვებსაც, ქალებსაც და სხვადასხვა ინტერესებით დაინტერესებულ ადამიანებს. როგორც გიორგი აღნიშნა, ამ რეიტინგში წარმოდგენილი ფაქტობრივად ყველა მოწყობილობა ერთ დროს რაღაცა
ასაში იყო პირველი და ზოგადად თუ კი მოწყობილობა არ არის რაღაცით შტამბეჭდავია გამორჩეული, მას რა თქმა უნდა დიდი რაოდენობით ადამიანები არ ყიდულობენ. მეხუთე ადგილზე ვხედავთ კიდევ ერთ ნოკიას, რომელიც შეიძლება ნოკიას ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ტელეფონი იყოს. ეს შეიძლება უკვე ტელეფონსა და სმარტფონის მიჯნას შორის ყოფი მოწყობილობაც არის თავისი არსით. ეს არის 52-30, 150 მილიონი ერთეული გაიყიდა მისი მსოფლიოს მასშტაბით და ეს იყო პირველი ტელეფონი ნოკიას წარმოებისა, რომელსაც ჰქონდა სრულად სენსორული ეკრანი, რომელსაც აგრეთვე ჰქონდა მულტიტაჩი, ასევე პირველად აგამოჩნდა 3G ტექნოლოგია ნოკიას მოწყობილობებში. და საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ფილმი ყველაზე ალბათ კარგად ცნობილი social network, ანუ სოციალური ქსელი, რომელიც რეალურად მოთხრობილია Facebook-ის შექმნის ისტორია და ის Facebook-ი, რომელიც პირველად გამოჩნდა იქ, გადაღებულია სწორედ ამ ნოკიაზე, ანუ ამ ნოკიათი იყენებდა მარკ ზუკერბერგი თავის Facebook-ს, ამიტომაც მას კულტურულადაც საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს მსოფლიოსთვის. კი, ახლა კი გადავიდეთ მე-6 ადგილზე და მე-6 ადგილზე არის ტელეფონი, რომელიც ალბათ დედამიწაზე საერთოდ ყველა მიცის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საკულტო მობილური ტელეფონი, რომელიც კაცობრიობას ოდესმე შეუქმნია. საუბარია Motorola Razr V3-ზე. ეს არის flip ტელეფონი, რომელიც გამოუშვა Motorola-მ 2004 წელს, იმ დროს იყო ბუმი ფლიპ ტელეფონების, ანუ გასაშლელი ტელეფონების ერთგვარი ტრენდი იყო, რის გამოც ეს კონკრეტული მოდელი და სხვა ფლიპ ტელეფონები ძალიან პოპულარული იყო ცნობილ ადამიანებში და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ 130 მილიონი ერთეული გაიყიდა ამ მობილურს. მაგრამ კიდევ ერთი მიზეზი ის არის, რომ როგორც აქ შეიძლება დაინახოთ, ამ მობილურს აქვს გარედან ეკრანი და ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა ფერადი ეკრანი ჰქონდა მობილურს გარედან, რაც მოხარებულ საშუალებას აძლევდა დროენახა ან შეტყობინებები წაეკითხა, ისე რომ ტელეფონის გაშლაც არ დაშჭირდებოდა. და საინტერესოა, რომ ამ ტელეფონში გამოყენებული იყო ალუმინი და მსგავსი მეტალები, რაც მას ზენდა დამატებით პრემიუმ ხარისხს, რომლის გამოც მომხმარებლები უბრალოდ გაგიჟებულები იყვნენ ამ ტელეფონზე. მე-7 ადგილზე ვხედავთ Samsung-ის ერთ-ერთ ყველაზე რევოლუციურ მოდელს. ეს არის Galaxy S3, რომელსაც პირველად ჰქონდა სმარტფონების ისტორიაში საერთოდ AMOLED ეკრანი, იგი ასევე აღჭურვილი იყო იმ დროისათვის საკმაოდ მძლავრი 8 მეგაპიქსელიანი კამერით და პირველად სწორედ ამ მოდელში გამოჩნდა S Pen-ი, ანუ კალამი, რომელსაც დღეს ეს მაგალითად S23 Ultra-შიც აქტიურად ხედავთ. აგრეთვე ეს ტელეფონი გამოჩნდა საკმაოდ ცნობილ ფილმ Skyfall-ში, ანუ 007-ში, და James Bond-ი სწორედ ამ ტელეფონით სარგებლობდა ამ ფილმის გამალობაში და ამიტომაც Samsung-ის ამ მოდელს ნამდვილად საკმაოდ დიდი გავლენა აქვს ოფრიზე. შემდეგ ადგილზე ვხედავთ Sony PlayStation 4-ს, ალბათ დღევანდელი თაობისთვის ყველაზე საყვარელ კონსოლს. ეს არის Sony-სთვის ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი პროდუქტი, რომელმაც მარტივად, რომ ვთქვათ, შეცვალა ვიდეო თამაშების ინდუსტრია. ეს იყო პირველი კონსოლი სამყაროში, რომელსაც ჰქონდა 4K გარჩევადობა, ასევე ამ საერთო ჯამში გაიყიდა 17 მილიონი, მაგრამ საინტერესო სტატისტიკა ის არის, რომ პირველ 24 საათში მილიონზე მეტი კონსოლი გაიყიდა, რაც უბრალოდ მიუთითებს იმაზე, რომ Sony-ს შეუძლია ძალიან კარგი კონსოლების გაკეთება და ამ ძალიან კარგი კონსოლების ყიდვა ძალიან ბევრ ადამიანს სურს. PlayStation 5 ვერ მოხვდა ტოპაჩში, მაგრამ არც ის ჩამოუვარდება PlayStation 4-ს. და გაყიდვებით კიდევ ერთი იაპონური კომპანია ლიდერობს. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს Nintendo-ზე, რომელიც მე-9 ადგილზეა წარმოდგენილი. მან Switch-ი 2017 წელს გამოსული ხელში დასაკავებელი სათამაშო კონსოლი გაყიდა 114 მილიონი ეგზემპლარი. Switch-ი თავისი არსით საკმაოდ უცნაური მოწყობილობა, იგი იშლება, შესაძლებელია მისი კონტროლერების გამოცვლა, აგრეთვე მეგობრებთან ერთად მისი გამოყენება. საერთო ჯამში Switch-ი ძირითადად თავისი თამაშებით არის პოპულარული, იმ ექსკლუზიური თამაშებით, როგორიც არის მაგალითად Legend of Zelda და აგრეთვე Mario, რომელიც მხოლოდ ამ პლატფორმაზეა ხელმისაწვდომი. და მე-10 ადგილზე 84 მილიონი ერთეულით გაყიდული ერთეული თხედა Xbox 360, ეს არის Microsoft-ის შვილობილი, ვიცი ჩვენო Microsoft-ი მაინცამაინც ძალიან ბევრ hardware-ს, ანუ აპარატულ უზრუნველყოფას არ აწარმოებს, მაგრამ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ Xbox 360 ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროდუქტი არის Microsoft-ის. ის პირველად 2005 წელს გამოვიდა და 2016 წლამდე იწარმოებოდა, შემდეგ კი ამოვიდა წარმოებიდან და რეალურად ყველაზე დიდი და ყველაზე ესეთი შტამბეჭდავი განმასხვავებელი ნიშანი, რაც Xbox 360-ს აქვს, ის არის, რომ გამოსვლის დროს ამ პლატფორმაზე შეიძლებოდა 1000-ზე მეტი სხვადასხვა თამაშის თამაში, რაც უბრალოდ ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევდა გეიმერებს. ასევე გამოვიდა ძალიან ბევრი ექსკლუზიური თამაში და გამოვიდა ძალიან ბევრი საინტერესო და შეიძლება თქოს უცნაური მოწყობილობა. ერთ-ერთი ასეთი იყო Kinect-ი, რომელიც უკავშირდებოდა ამ მოწყობილობას და რომელიც კამერა იყო რეალურად თავისი არსით და აღიქვამდა ადამიანის მოძრაობებს და შესაბამისად მოძრაობებით შეგეძლოთ გეთამაშოთ. დღეს თუ ეს ასე თუ ისე უცნაური ტექნოლოგია არ არის, იმ დროს როცა Xbox 360 გამოვიდა, ეს ნამდვილად შეიძლება თქოს რევოლუციური ტექნოლოგია იყო. ჩვენ კი მოკლედ ასეთი იყო დღევანდელი რეიტინგები, გადავწყვეტეთ მოგვეყოლა ყველაზე გაყიდვადი მოწყობილობების შესახებ მსოფლიოში.